ჯანდაცვის სტანდარტის წარმომადგენია ავერსის კლინიკა. ჯანდაცვის სტანდარტის სპონსორია წყალი მთის 0%-იანი ბრომატით. მოგესალმებით ჯანდაცვის სტანდარტის მაყურებლებს. ჩვენ ვიწყებთ ყოველკვირეულ გადაცემას ნინი ლონგურაშვილთან და პროფესორ ამირან გამყრელიძესთან ერთად. მოგესალმებით ჯანდაცვის სტანდარტის გუნდმა. გადავწყვიტეთ დღევანდელი გადაცემა დაუთმოთ ტკივილს, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული და მნიშვნელოვანი სამედიცინო პრობლემაა ამ სოფლიოში. გლობალური გამოცდილების კლინიკური პრაქტიკისა და პოლიტიკურ თუ ფინანსურ ჭრილში ვეცდებით გავაანალიზოთ დღეს თუ როგორი არის თანამედროვე სტანდარტი ტკივილის მართვაში, როგორ მართავს ტკივილს საქართველოს ჯანდაცვის სისტემა და რა ეფექტური გზები გამოსავალი არსებობს, რომ ტკივილი არ იყოს თანმდევი პროცესი პაციენტისა, არამედ დროებითი მდგომარეობა, რომლის ეფექტური მართვაც ნამდვილად შესაძლებელი არის. დღეს ამ თემაზე სამსჯელოდ სტუმრები მოვიწვიეთ გადაცემაში, ვინც მაღალ პროფესიონალურად გაშლიან ტკივილის მართვის თემას ჩვენი მაყურებლებისათვის. სიეტლიდან ჩაგვართვება ირაკლი სულაქველიძე, პროფესორი, ვაშინგტონის უნივერსიტეტის ანესთეზიოლოგიის ტკივილის დეპარტამენტის წარმოადგენს და ასევე სტუდიაში გვეწვევა გიორგი გეგელაშვილი, ექიმი ნევროლოგი და ჯანმრთელობის ინსტიტუტის დირექტორი. სწორედ ისინი დაგვეხმარებიან გავარკვიოთ, როგორია ტკივილის მართვის რეალობა დღეს, ასევე გამოწვევები და გამოსავლის გზები გლობალურ და ადგილობრივ ჯანდაცვის სისტემებში. დავიდრე სტუმრები შემოგვიერთდებიან სტუდიაში. ერთად გადავხედოთ გასული კვირის მნიშვნელოვან გამორჩეულ სიახლეებს მედიცინის სფეროდან. რა მოხდა აღნიშვნის ღირსი მსოფლიოსა და საქართველოში. სახელმწიფო კომპანიები 2029 წლამდე ნარკოტიკული და ფსიქოტროპული ნივთიერებების ექსპორტ-იმპორტისას ნებართვისგან თავისუფლდებიან. საუბარია ნარკოტიკული საშუალებების, ფსიქოტროპული ნივთიერებების, პრეკურსორებისა და ნარკოლოგიური დახმარების შესახებ კანონზე, რომელიც არეგულირებს ფარმაკოლოგიური საშუალებების, კლინიკურ კვლევას, ფარმაცევტულ წარმოებასა და იმპორტ-ექსპორტის ნებართვების გაცემის წესებს. საქართველოს მთავრობამ ფარმაცევტული სექტორის რეგულაციებში ცვლილება დაამტკიცა, რომელიც ეხება სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული სამკურნალო საშუალებების საბითუმო რეალიზაციას. დადგენილებაში შესული ცვლილებების მიხედვით სახელმწიფო ან სახელმწიფოს მიერ დაფუძნებული ან მართვაში მყოფი იურიდიული პირები 2029 წლის 1 იანვრამდე თავისუფლდებიან იმ ვალდებულებებისგან, რომ ფარმაცევტული პროდუქტის საბითუმო რეალიზაციისთვის მიიღონ ნებართვა. კერძოდ, კარგი სადისტრიბუციო პრაქტიკის სტანდარტთან შესაბამისობის სერტიფიკატი. ამასთან თუ ასეთი იურიდიული პირები 2029 წლამდე მაინც მიიღებენ ნებართვას, მათ სრულად მოუწევთ GDP სტანდარტისა და სხვა სანებართვო პირობების დაკმაყოფილება. დონორთა შერჩევისა და ტესტირების პროცედურები გამკაცრდება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, უსაფრთხო სისხლის პროდუქტებით უზრუნველყოფის მიზნით გამკაცრდება დონორთა შერჩევისა და ტესტირების პროცედურები. მოხდება სისხლით ვაჭრობის რეგულირება და უანგარო დონაციის წახალისება. ამოქმედდება სისხლისა და მისი კომპონენტების მიკვლევადობისა და ჰემოზედამხედველობის სრულყოფილი სისტემა, ასევე სისხლის დაწესებულებების ლიცენზირების ახალი წესები. ექთნების პროფესიული განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელის მარინა სახვაძის თქმით, ექთნებისთვის ახალი პასუხისმგებლობების შემოღება იგეგმება. როგორც მან BMG-თან ინტერვიუში ისაუბრა, შესაბამისი დოკუმენტის მომზადებაზე დარგობრივმა ასოციაციებმა ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად იმუშავეს და ახლა უკვე ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა დაამტკიცოს შესაბამისი რეგულაცია, რომელიც სავარაუდოდ წლის ბოლომდე მომზადდება. ექთნებისთვის მინიმალური ხელფასის განსაზღვრის შემდეგ მათი საშუალო ხელფასი 700 ლარამდე გაიზარდა. ამის შესახებ ექთნების პროფესიული განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელმა მარინა სახვაძემ BMG-სთან ისაუბრა. მისი თქმით, ეს მაჩვენებელი მეტყველებს, რომ 2023 წელს ამოქმედებულ რეგულაციას, რომლის მიხედვითაც ექთნის მინიმალური ანაზღაურება განისაზღვრა, დადებითი ეფექტი აქვს, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ქვეყანაში ექთნების დეფიციტი შემცირდა. როგორც მარინა სახვაძე ამბობს, დეფიციტი კვლავ დეფიციტად რჩება. ემიგრაცია ბევრი ქვეყნის ჯანდაცვის სისტემას დარტყმის ქვეშ აყენებს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია 2030 წლისთვის ევროპაში მილიონამდე სამედიცინო კადრის დეფიციტს პროგნოზირებს. ანგარიშში, რომელიც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია მოამზადა საქართველოში უკვე არსებულ ექთნების მწვავე დეფიციტსა და კვალიფიციური ექიმების ემიგრაციაზეც არის საუბარი. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ დღეს საქართველოში არსებული ექთნებისა და ექიმების თანაფარდობა 1:1-ზეა. კიდევ უფრო მძიმეა მდგომარეობა პირველადი ჯანდაცვის რგოლში. აქ ერთ ექიმზე ერთი ექთანიც არ მოდის. დარგობრივი ასოციაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ექთნების მწვავე დეფიციტის მიზეზი განვითარების პერსპექტივის არარსებობა, დაბალი ანაზღაურება და მძიმე სამუშაო პირობებია. არ აქვს მნიშვნელობა კარგად გაკეთებულ ოპერაციას, თუ მას სათანადო მოვლა არ ექნა ექთნის მხრიდან. და თუ ექთანი არ აქვს ძალა, არ აქვს განათლება, არ აქვს დაფასება,
იმათ არც სურვილი არ აქვს მე მუშაობის. მე არასოდეს არ ვიმუშავებდი ამ მდგომარეობაში ექცნად საქართველოში. პროფესიას, რომელსაც არ აქვს განვითარება და არის ჩიხი, არ უნდა არავის. პრობლემა არის თვითონ პროფესიაში შესვლის, აღარავის აღარ უნდა პროფესიაში შესვლა და პრობლემა არის პროფესიიდან გასვლის. აღარ ვსაუბრობ ემიგრაციაზე, ქვეყნიდან გასვლაზე. გადიან ემოციური და ფიზიკური გადარწვის გამო. ქვეყანას ტოვებენ კვალიფიციური ექიმებიც, ყველაზე ხშირად ქართველი ახალგაზრდა ექიმები რეზიდენტურაზე გაერთიანებულ სამეფოში ან შეერთებულ შტატებში მიემგზავრებიან, ან გერმანიაში სტაჟირებას ახალგაზრდა სამედიცინო პერსონალთან გადიან. მოთხოვნადია საბერძნეთი და ისრაელიც. კვლევა აჩვენებს, რომ 2021-22 წლებში საქართველოში განათლება მიღებული 770 ექიმი მუშაობდა ჯანმოს ევროპის რეგიონის ქვეყნებში, საიდანაც ყველაზე მეტი გერმანიაში დასაქმდა. ჯანდაცვის სპეციალისტები ამბობენ, რომ ქვეყნიდან ექიმების გადინების მიზეზი განათლების დაბალი ხარისხი და კარიერული განვითარების მცირე შანსებია. სიჭარბე თვითონ ექიმების კადრების ადგილს აღარ უტოვებს ახალგაზრდას, რომ დაიგვიდროს თავი, განვითაროს, ისწავლოს. ის გამოცდილება შეიძინოს, რომელიც პირველ წლებშია განსაკუთრებით აუცილებელი. კლინიკური პრაქტიკაც, რაც ჩვენთან აქვს, ყველა ფორმალურად გადაიქცა, იმიტომ რომ პრაქტიკულად თუ საზღვარგარეთ ის ყველაზე მძიმე და დატვირთული პერიოდია ხოლმე პროფესიული ჩამოყალიბების, ხო? ჩვენთან პრაქტიკულად პაციენტის ნახვის და პაციენტის გასინჯვის დეფიციტია ხოლმე. კვალიფიციური ექიმების დეფიციტის მივყავართ იქამდე, რომ განათლება არ არის ადეკვატური და ასევე არ ხდება უწყვეტი პროფესიული განათლება ისე, როგორც საჭიროა. ექიმისაც ფაქტიურად ძალიან ხშირ შემთხვევაში ამის დრო არ აქვს, იმიტომ რომ სხვა რუტინულ რაღაცებშია ჩართული, იგივე როგორიც არის, რა ვიცი, ქაღალდის საქმის წარმოება და სხვადასხვა რაღაცების ატვირთვა. შესაბამისი კვალიფიციური განათლების პროგრამების არარსებობაზე საუბრობენ ექთნები და ფარმაცევტებიც. ორივე შემთხვევაში სექტორში დასაქმებულები ამბობენ, რომ სფეროს გარკვეული რეგულირება სჭირდება, რათა სამუშაო ადგილები მხოლოდ კვალიფიციური კადრებით დაკომპლექტდეს. ფარმაცევტს როგორც ასეთი სტატუსი არ გააჩნია, არ არის რეგულირებადი დარგი, აქედან გამომდინარე ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც სამედიცინო სფეროსთან შეხება აქვს, შეუძლია ფარმაცევტის ადგილზე მუშაობა. ადამიანი, რომელიც ამთავრებს უმაღლეს სასწავლებელს, რახან ვერ ნახულობს შესაბამის სამსახურს, რა თქმა უნდა, ისევ შესაბამისი ანაზღაურებით იძულებულია, რომ ან პროფესია შეიცვალოს, ან რა თქმა უნდა, რაც ყველაზე სამწუხაროა, დატოვოს ჩვენი ქვეყანა. ექთანი როგორც პროფესია იურიდიულად არ არსებობს. შესაბამისად, ჯერ ეს უნდა გამოსწორდეს, რომ ჩვენ უნდა ვრეგულირდებოდეთ. მე რო არ მემუშავა 96 წლიდან, როცა ავიღე დიპლომი. და ეხლა რომ დღემდე რომ მოვიდე ისე, რომ ამ ხელაწყვეტა მქონოდა და რომ მივიდე ეხლა საავადმყოფოში და დიპლომი დავდო, მე სამსახურში ამიყვანენ ჩვეულებრივად. ანუ ეს უწყვეტი განათლების კომპონენტი თქვენთან არ არსებობს. ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი, რის გამოც ჯანდაცვის მუშაკები ქვეყანას ტოვებენ და საზღვარგარეთ უკეთესი კარიერული შესაძლებლობების ძიებისთვის მიდიან ხელფასებია. ანგარიშის მიხედვით 2021 წელს ექიმების საშუალო თვიური ხელფასი 1500 ლარი იყო, ექთნების კი 774 ლარი. ექიმების 14% თვეში 5500 ლარს ან მეც გამოიმუშავებდა, ხოლო 4% 10000 ლარს ან მეც. ეს კი ორგანიზაციის შეფასებით ექიმებს შორის ხელფასების არათანაბარ განაწილებაზე მიუთითებს, რაც დარგში ასევე არაკონკურენტულ გარემოს ქმნის. ვისაც ბევრი პაციენტი ყავს, ხშირ შემთხვევაში უფრო მეტია განაზღაურება, ვიდრე ევროპის სხვა ქვეყნებში. სამხრეთ კორეაში არ აქვს ექიმს უფლება, რომ რაღაც ხელფასზე მაღალი კონდეს, ანუ ამას არეგულირებს სახელმწიფო. და ბევრჯერ ჩვენ ქართველ ექიმებს, ვინც მაღალშემოსავლიანები არიან, 3ჯერ და 4ჯერ მაღალი ხელფასი აქვთ. ექიმების სიჭარბესთან ერთად არის დავუშვათ მოთხოვნა გარკვეულ კონკრეტულ პერსონალებზე და არა პროფესიებზე, აი კონკრეტულ ექიმზე, კომერციული მხარე უფრო მეტია აქ ვიდრე პაციენტის ყურადღება და პაციენტის მიმართ პატივისცემა. ვფიქრობ, როგორ მოხდეს, რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა დაცული იყოს იმ გავლენებისაგან, რასაც ფარმაცევტული და სხვა სექტორები აწვევიან, ხო და ის ეწოლას არის ნამდვილად ჩვენს ექიმებზე და მათ შორის ექიმებზეც. ჯანმო საქართველოს მოუწოდებს კადრების შენარჩუნების სტრატეგიაზე იმუშავოს და პარალელურად ჯანდაცვის სექტორში დასაქმებული მუშახელისთვის სამუშაო პირობები გააუმჯობესოს. კვლევაში ასევე საუბარია განათლების მიმართულებით რეფორმების ჩატარების აუცილებლობაზეც. მათი თქმით, კრიტიკულად მნიშვნელოვანია რეზიდენტურის პროგრამებისა და უწყვეტი განათლების სისტემის რეფორმირება, რომ ის უფრო მეტად ხარისხიანი და გამჭვირვალე გახდეს.
ჯანმოს ევროპის ახალი ანგარიშის თანახმად ევროპის ჯანდაცვაში უცხოელი სპეციალისტების რაოდენობა ბოლო 10 წლის განმავლობაში მკვეთრად გაიზარდა. ექიმებს შორის 58%-ით და ექთნებს შორის 67%-ით. მეტიც, მათი უმრავლესობა ექიმების 60%-ზე მეტი და ექთნების 72% ევროპის ფარგლებს გარეთ იყო მომზადებული. ჯანმოს პროგნოზით 2030 წლისთვის ევროპა ჯანდაცვის 950,000 მუშაკის დეფიციტის წინაშე აღმოჩნდება. ორგანიზაციის აზრით, ჯანდაცვის სისტემების კოლაფსის თავიდან ასაცილებლად ქვეყნებმა უნდა განახორციელონ კადრების შენარჩუნების სტრატეგიები და ინვესტიციები ჩადონ ტრენინგებში. ტრამპის განცხადება პარაცეტამოლის ზემოქმედებასა და აუტიზმს შორის შესაძლო კავშირზე ჯანმო უარყოფს. ჯანმოს პრეს-სპიკერი ტარიკ ჯასარევიჩი აცხადებს, რომ კვლევების მიხედვით არსებული მონაცემები ურთიერთსაწინააღმდეგოა. რამდენიმე შემდგომმა კვლევამ კი მისივე თქმით ასეთი კავშირი ვერ აღმოაჩინა. მან ასევე აღნიშნა, რომ აცეტამინოფენსა და აუტიზმს შორის კავშირი რომ ძლიერი იყოს, ის რამდენიმე კვლევაში იქნებოდა დაფიქსირებული. გარდა ჯანმოსი განცხადება გავრცელა ევროპის წამლის სააგენტომაც. არ გვაქვს არანაირი მტკიცებულება, რომ ორსულობისას პარაცეტამოლის მიღება ბავშვებში აუტიზმს იწვევს. ბრიტანულმა ფარმაცევტულმა გიგანტმა GSK-მ აიღო ვალდებულება მომდევნო 5 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში კვლევა განვითარებასა და წარმოებაში მინიმუმ 30 მილიარდი დოლარის ინვესტიცია განახორციელოს. კომპანიის განცხადებით ინვესტიცია მოიცავს $1,200 მილიონ მოწინავე წარმოებაში, ხელოვნურ ინტელექტსა და ციფრულ ტექნოლოგიებში, რათა შეერთებულ შტატებში ახალი თაობის ბიოფარმაცევტული ქარხნები და ლაბორატორიები აშენდეს. Pfizer-ი წონის კლების მედიკამენტის მწარმოებელ კომპანია Medceras $7.3 მილიარდად შეისყიდის, რაც მსხვილ ფარმაცევტული ჯგუფის მიერ მოგებიან ბაზარზე დამკვიდრების ცდელობის ფარგლებში ყველაზე მსხვილი გარიგებაა. გარიგების ფარგლებში Pfizer-ი $47.5 მილიონ გადაიხდის ნაღდი ფულის სახით 4.5 მილიარდად შეფასებული Medcera ერთ-ერთი აქციაში. იმ შემთხვევაში, თუ სამი კლინიკური კვლევა სამიზნე შედეგს დადებს, Medceras მეწილეები აქციებზე დამატებით $22.5 მიიღებენ, რაც ტრანზაქციების მოცულობა $7.3 მილიარდამდე გაზრდის. აღნიშნული შეთანხმება ყველაზე დიდი მაგალითია ფარმაცევტული კომპანიის მიერ წონის კლების ექსპერიმენტული მედიკამენტის შესყიდვისა, რომლის გამოცხადების შემდეგაც Pfizer-ის აქციები 1.7%-ით, Medceras-ი კი თითქმის 60%-ით გაიზარდა. დეპრესია და შფოთვა მენტალური ჯანმრთელობის ყველაზე გავრცელებულ აშლილობებს შორის არის, რომლებიც სხვადასხვა შეფასებით შესაბამისად მსოფლიოში 264 და 284 მილიონ ადამიანს აწუხებს. იაპონიაში ოსაკის, კობისა და ჰამამაცუს უნივერსიტეტების მკვლევრებმა ახალი მოლეკულა გამოიყვანეს სახელწოდებით PH915, რომელიც დეპრესიის, შფოთვისა და სტრესთან დაკავშირებული აშლილობის სამკურნალოდ გარკვეულწილად პერსპექტიულ შედეგს შეიძლება იძლევდეს. ჟურნალ მოლეკულარ ფსიქიატრიაში გამოქვეყნებულ ნაშრომში მათ აჩვენეს, რომ მოლეკულა თრგუნავდა როგორც შფოთვის, ასევე დეპრესიისთვის დამახასიათებელ ქცევას იმ თაგვებში, რომლებიც მაღალი დონის სტრესის ქვეშ იმყოფებოდნენ. როგორც აღმოჩნდა, PH915-ის შეყვანის შემდეგ თაგვებში შემსუბუქდა შფოთვისა და დეპრესიის მსგავსი სიმპტომები და გაუმჯობესდა კოგნიტური დისფუნქცია, რაც სხვადასხვა ტიპის, მათ შორის ლაბირინთისა და ცურვის გამოცდებით დადასტურდა. მკვლევრებმა აღმოაჩინეს, რომ PH915 მოლეკულა ამცირებს დეპრესიის და შფოთვის მსგავს ქცევებს ქრონიკული სტრესის მქონე თაგვებში. ტკივილი არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული და მნიშვნელოვანი სამედიცინო პრობლემა მსოფლიოში. ის განიხილება არა მხოლოდ როგორც სიმპტომი, არამედ როგორც დამოუკიდებელი დაავადება, რომელსაც აქვს ღრმა ფიზიკური, ფსიქოლოგიური და ეკონომიკური შედეგები. მიუხედავად მედიცინის მიღწევებისა, ტკივილის ეფექტური მართვა კვლავ გლობალურ გამოწვევად რჩება. სხვადასხვა შეფასებებით, ზრდასრული მოსახლეობის 20% განიცდის ტკივილს და ყოველწლიურად 10%-ს უსვამენ ქრონიკული ტკივილის დიაგნოზს. ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო იზრდება ხანდაზმულ მოსახლეობაში. ტკივილი განსაკუთრებით ქრონიკული, შეზღუდული შესაძლებლობებისა და შრომის უნარის დაკარგვის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. მუდმივი ტკივილი ხშირად იწვევს დეპრესიას, შფოთვას, ძილის დარღვევებს და ცხოვრების ხარისხის მნიშვნელოვან დაქვეითებას. ტკივილი კლასიფიცირდება ხანგრძლივობის, ეგრეთ წოდებული წარმოშობის მექანიზმისა და ლოკალიზაციის მიხედვით. მწვავე ტკივილი არის მოკლევადიანი ტკივილი, რომელიც ჩნდება მოულოდნელად ტრავმის, ოპერაციის ან დაავადების შედეგად. მისი ხანგრძლივობა არის როგორც წესი 6 თვეზე ნაკლები. მწვავე ტკივილი როგორც წესი ინკურნება მისი გამომწვევი მიზეზის მოგვარების შემდეგ. ქრონიკული ტკივილი არის გრძელვადიანი ტკივილი, რომელიც გრძელდება 6 თვეზე მეტ ხანს. ქრონიკული ტკივილი ხშირად დამოუკიდებელ დაავადებად განიხილება, რადგან ის აზიანებს არა მხოლოდ ფიზიკურ, არამედ ფსიქოლოგიურ და სოციალურ ჯანმრთელობასაც. ქრონიკულ ტკივილს შეიძლება ჰქონდეს მრავალი მიზეზი. ის ძალიან გავრცელებული მდგომარეობაა, რის გამოც ადამიანები სამედიცინო დახმარებას მიმართავენ. წარმოშობის მიხედვით ტკივილის რამდენიმე სახე არსებობს.
ნოციცეპტური ტკივილი გამოწვეულია ქსოვილების დაზიანებით, მაგალითად ჭრილობა, დამწვრობა, მოტეხილობა. ის გადაეცემა ნერვული დაბოლოებების საშუალებით. ნოციცეპტური ტკივილი შეიძლება იყოს სომატური, როდესაც ტკივილი გამოწვეულია კანის, კუნთების, ძვლების ან სახსრების დაზიანებით. ის როგორც წესი, კარგად ლოკალიზდება, მაგალითად მუხლში ან ვისცერული, როდესაც ტკივილი შინაგანი ორგანოების დაზიანებით არის გამოწვეული, მაგალითად ნაწლავების, გულის ან ღვიძლის დაავადებები. ეს ტკივილი ხშირად ბუნდოვანია, ძნელად ლოკალიზდება და შეიძლება გავრცელდეს სხეულის სხვა ნაწილებშიც. ნეიროპათიული ტკივილი გამოწვეულია ნერვული სისტემის დაზიანებით ან დისფუნქციით. ის ხშირად აღიწერება როგორც წვა, ჩხვლეტა ან დაბუჟება. ნეიროპათიული ტკივილი შეიძლება გამოწვეული იყოს დიაბეტური ნეიროპათიით, ჰერპეს ზოსტერით ან ნერვული დაბოლოებების დაზიანებით. ფსიქოგენური ტკივილი დაკავშირებულია ფსიქოლოგიურ ფაქტორებთან, როგორიცაა სტრესი, შფოთვა ან დეპრესია. ის რეალურია, მაგრამ მისი ფიზიკური მიზეზი ხშირად ვერ დგინდება. ამ ტიპის ტკივილის მართვა ფსიქოლოგიურ დახმარებასაც მოითხოვს. ტკივილის ეფექტური მართვა ინდივიდუალურია და მულტიდისციპლინარული მიდგომების ერთობლიობას წარმოადგენს. მისი მართვის მეთოდებს მიეკუთვნება პირველი ფარმაკოლოგიური მეთოდები, ანალგეტიკები, ტკივილდამაყუჩებელი მედიკამენტები, როგორიცაა იბუპროფენი ან პარაცეტამოლი, რომლებიც გამოიყენება მსუბუქი და ზომიერი ტკივილის სამკურნალოდ. ოპიოიდები, მორფინი ან კოდეინი გამოიყენება ძლიერი მწვავე ტკივილის სამკურნალოდ, მაგალითად ონკოლოგიური ტკივილი. თუმცა მათი გამოყენება სიფრთხილეს მოითხოვს დამოკიდებულების რისკის გამო. სხვა მედიკამენტები ნეიროპათიული ტკივილის სამკურნალოდ ასევე გამოიყენება ანტიდეპრესანტები ან ანტიკონვულსანტები, რადგან ტრადიციული ტკივილგამაყუჩებლები ხშირად არაეფექტურია. არაფარმაკოლოგიური მეთოდებიდან უნდა გამოვყოთ ფიზიოთერაპია, ვარჯიში, მასაჟი და სხვა, რაც პაციენტს ეხმარება ტკივილის შემცირებასა და მოძრაობის უნარის გაუმჯობესებაში. ფსიქოლოგიური მკურნალობა, კოგნიტურ-ბიჰევიორული თერაპიით შესაძლებელია პაციენტების ტკივილთან გამკლავების სტრატეგიების შემუშავება. ალტერნატიული თერაპიები, აკუპუნქტურა, იოგა, მედიტაცია და ბიოუკავშირის მეთოდები ხელს უწყობს ტკივილის შემსუბუქებას. მესამე, გახლავთ ინვაზიური მეთოდები. ნერვული ბლოკადა არის ნერვის გარშემო საანესთეზიო საშუალების შეყვანა ტკივილის სიგნალის დაბლოკვის მიზნით. ქირურგიული ჩარევა გამოიყენება მაშინ, როდესაც ტკივილის წყაროს ქირურგიული გზით მოშორებაა შესაძლებელი, მაგალითად თიაქრის მოცილება. ტკივილის მართვა საქართველოში მნიშვნელოვან, მაგრამ არასაკმარისად მხარდაჭერილ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის გამოწვევას წარმოადგენს, განსაკუთრებით პალიატიური და ქრონიკული ტკივილის მიმართულებით. აქ მნიშვნელოვანია პოლიტიკური და ფინანსური პრიორიტეტების ნაკლებობა. დღესდღეობით ტკივილის მართვა საჯარო პოლიტიკის პრიორიტეტად კვლავ არ არის მიჩნეული. ნაკლოვანებას ასევე ცნობიერების დაბალი დონე წარმოადგენს. აღინიშნება მზარდი მოთხოვნა ტკივილის მართვაზე და ამავე დროს სამწუხაროდ სახეზეა მიწოდების დაბალი დონე და შინმოვლის პრაქტიკულად არ არსებობა. განსაკუთრებით რეგიონებში ტკივილის სწორი მართვა კი არა მხოლოდ ფიზიკურ ტანჯვას ამცირებს, არამედ აუმჯობესებს ადამიანის ფსიქიკურ ჯანმრთელობას, განწყობას და მას სრულფასოვან ცხოვრებას უბრუნებს. პირველ ყოვლისა, არავნო, ჰიპოკრატეს პრინციპი. დღევანდელი თემა ეხება ერთ-ერთ უმთავრეს გავრცელებულ პრობლემას თანამედროვე მედიცინაში ტკივილს. ის აღარ განეხილება მხოლოდ როგორც სიმპტომი, ტკივილი განსაკუთრებით ქრონიკული დღეს უკვე დამოუკიდებელ დაავადებად არის აღიარებული, რომელიც გავლენას ახდენს მილიონობით ადამიანის ფიზიკურ, ფსიქოლოგიურ თუ სოციალურ კეთილდღეობაზე. დღეს გამორჩეულ სტუმრებთან ერთად გავშლით ამ თემას და საკითხს. სიეტლიდან გვერდება ირაკლი სულაქველიძე, პროფესორი, რომელიც ვაშინგტონის უნივერსიტეტის ანესთეზიოლოგიის ტკივილის დეპარტამენტს წარმოადგენს და ასევე ჩვენთან ერთად სტუდიაში არის გიორგი გეგელაშვილი, ექიმი ნევროლოგი და ჯანმრთელობის ინსტიტუტის დირექტორი. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. მადლობა თქვენი დროისთვის და ჩართულობისთვის. მოგესალმებით, ამირან, ქალბატონ ნენი გოგიტა. მოგესალმებით სიეტლიდან. მოგესალმები აგრეთვე თქვენ მაყურებელს, თქვენი არხის აუდიტორიას. და დიდი იმედი მაქვს, რომ მისთვის ეს ჩვენი დღევანდელი საუბარი ტკივილის თემაზე იქნება საინტერესო და ინფორმატიული.
აგრეთვე მინდოდა დიდი მადლობა გადამეხადა მოწვევისათვის, რაც ჩემთვის არის დიდი სიამოვნება და დიდი პატივი. მადლობა. ირაკლი სულაქველიძე 35 წელზე მეტია ამერიკის შეერთებულ შტატებში მოღვაწეობს. სამედიცინო განათლება მედიცინის დოქტორის ხარისხი მიღებული აქვს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტში. ირაკლი სულაქველიძე მედიცინის მეცნიერებათა კანდიდატის სტატუსი მიიღო ალერგოლოგიასა და ასთმაში მოსკოვის მეორე სამედიცინო ინსტიტუტში, ხოლო საბაზისო სამეცნიერო ფელოუშიპი ფილტვის ანთების მიმართულებით კალიფორნიის უნივერსიტეტში. ასევე ირაკლი სულაქველიძეს განათლება მიღებული აქვს მაკმასტერის უნივერსიტეტში, ბეილორის მედიცინის კოლეჯში, ვაშინგტონის უნივერსიტეტში და ვირჯინია მეისონის სამედიცინო ცენტრში. ირაკლი სულაქველიძე გახლავთ კლინიკური პროფესორი ანესთეზიოლოგიისა და ტკივილის მედიცინის დეპარტამენტში, ვაშინგტონის უნივერსიტეტში. ტკივილის მედიცინის სპეციალისტი ვეტერენთა სამედიცინო ცენტრში. მიღებული აქვს მასწავლებლის სერტიფიკატი ბრაუნის უნივერსიტეტსა და სტენფორდის უნივერსიტეტში. ტკივილი როგორც გლობალური ჯანმრთელობის გამოწვევა. რა სიტყვით მისი გავრცელების და სტატისტიკის შესახებ, როგორც გლობალურად, ისე ჩვენთან საქართველოში. რამდენად მნიშვნელოვანია ეს პრობლემა, რაზეა დამოკიდებული, რა ვთქვათ, ხომ არა აქვს მას გარკვეული გეოგრაფიული, ეთნიკური, რელიგიური, კულტურული თავისებურებები, ძირითადად რა ჯგუფებშია, აი დაახლოებით ძალიან მოკლედ ასეთი ეპიდემიოლოგიური სურათი. გლობალურით დავიწყოთ ხოლმე და მერე საქართველოზე გადმოვიდეთ. ბატონო ირაკლი. ტკივილი არ არის მხოლოდ აი სენსორული ფენომენი, არამედ მას ახლავს ემოციური ფაქტორი და აგრეთვე თუმცა არ არის განმარტებაში, მაგრამ კოგნიტიური ფაქტორი, ანუ შემეცნებითი გონებრივი ფაქტორი. გავრცელება ძალიან მაღალია, მაგალითად ამერიკაში ცნობილია, რომ ქრონიკული ტკივილით შეპყრობილია დაახლოებით 20-25% მოსახლეობისა, დაახლოებით ასეთივე ციფრები არის განვითარებად ქვეყნებში. შეიძლება ნაკლები იყოს, თქვათ, აზიის ქვეყნებში, ამას როგორც დიაგნოსტიკას გამოვლენას უკავშირებენ ალბათ უფრო. როგორც ამასაც უკავშირებენ, მაგრამ როგორც თქვენ ბრძანეთ, კულტურულ ფაქტორებს აქვს ძალიან დიდი გავლენა. თქვა ზოგიერთ კულტურაში შეიძლება არ იყოს მიღებული ტკივილის გამოხატვა, ტკივილის გამომჟღავნება და რა თქმა უნდა ეს ალბათ ამ გავრცელების ფაქტორს აი ასე ხელოვნურად ალბათ ამცირებს. ჩვენთან რა ხდება? ჩვენც ვერ ვიყავს ახლა მე შემიძლია აი დაზუსტებულად გითხრათ, საერთოდ ტკივილის ეპიდემიოლოგია თვითონ ჯანმოსაც კი აქვს დიდი ფართო დანმდე. ვინაიდან სუბიექტური განცდა, სწორად ზანა ემოციურია, გაზომვის ხერხები სხვადასხვაა და ჯერჯერობით ტკივილის გამზომი მოწყობილობა თერმომეტრივით, მაგალითად ალგომეტრი არ მოუგონიათ. გიორგი გეგელაშვილს დაამთავრებული აქვს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტში სამკურნალო საქმე. სხვადასხვა წლებში მიიღო დიპლომის შემდგომი განათლება. ჯანდაცვის აღმასრულებელთა ამერიკულ კოლეგიაში, გაერთიანებული კომისიის რესურსების დეპარტამენტში, ტექნიონის უნივერსიტეტში, ხარკოვის ექიმთა დახელოვნების ინსტიტუტში. 1994 წლამდე გიორგი გეგელაშვილი იყო სარაჯიშვილის სახელობის ნევროლოგიისა და ნეიროქირურგიის ინსტიტუტის კლინიკური ფარმაკოლოგიის სამსახურის ხელმძღვანელი. 1996-დან 2004 წლამდე სარაჯიშვილის სახელობის ნევროლოგიისა და ნეიროქირურგიის ინსტიტუტის მთავარი ექიმი, სამედიცინო დირექტორი. 2004-2008 წლებში საქართველოს პარლამენტის ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და პარლამენტის წევრი. გიორგი გეგელაშვილის ავტორობით გამოიცა არაერთი მონოგრაფია. გიორგი გეგელაშვილს მიღებული აქვს სიგელები და ჯილდოები. პირველი ადგილი ჯანდაცვის სისტემები, ეკონომიკა და პაციენტთა უსაფრთხოება. საკვების ფორტიფიკაციის ინიციატივის საერთაშორისო ჯილდო საპატიო სიგელი ბიზნესსა და პარლამენტის საერთაშორისო ასოციაციასთან 2004-2007 წლებში თანამშრომლობის და გაწეული ღვაწლის ნიშნად. შემიძლია გითხრათ დაზუსტებით, შედარებით დაზუსტებით, რომ ჩვენთან ქრონიკული ტკივილი სადღაც თავის ტკივილი მაგალითად 8%-მდე აღწევს და ევროპის განვითარებულ ქვეყნებში 2-3%-მდეა. და ავადობა არ არის დაუშვათ განსხვავებული. განსაკუთრებით დიდი განსხვავება არ არის. ეს განსხვავება გაქრონიკულებს, ანუ ქრონიკულად გარდასახვის, ანუ არასწორად კურნალობის შედეგია, რომელიც არის დაგვიანებული დიაგნოსტიკა მაგალითად და არასწორი მკურნალობა. ამას თავისი კონკრეტული მიზეზები აქვს. და მე ვფიქრობ, რომ
გაჭიანურებული ზოგადად სხვა ტკივილებიც, როგორც პრაქტიკა გვიჩვენებს, არც განსაკუთრებით მაღალი არ იქნება საქართველოში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ სიცუდეში რაოდენობაში, ხო, დიდი ცუდია კი არა ტანჯვაა, ხო? ალბათ საქართველოს არავის არ ჩამორჩება თუ არ უსწრებს. და რაც ყველაზე მეტად გულსატკენია, ტკივილის ერთ-ერთი გამომწვევი არის დაცემა. დაცემა განსაკუთრებით მძიმე არის ხანდაზმულ ასაკში და დაცემით ჩვენ 6 საფეხურით უსწრებთ წინ სოფლიოს საერთაშორისო მონაცემს. ორივესთან მექნება პრინციპში ჩვენ მეორე კითხვა ბარიერებს რაც ეხება, ანუ ბარიერები მკურნალობაში, ხო, ეფექტური და ადეკვატური მკურნალობისთვის ტკივილისა. როგორ შეიძლება აი ამ ტკივილების მართვის უახლესი მეთოდების ინტეგრირება და გაზრდა მათ შორის ხელმისაწვდომობა აი ამ მკურნალობის თვალსაზრისით პაციენტებისათვის. ბატონო ირაკლი, თქვენით დავიწყოთ. მე ვფიქრობ, რომ განათლების ფაქტორი ძალიან დიდი ფაქტორია, საერთოდ როგორც თქვი, თუმცა ეს კაცობრიობის პრობლემა არის მუდმივად და საყოველთაო, მაგრამ დარგი შედარებით ახალია და თითქოს 60 წელია უკვე, 65 წელია, რაც ფორმალურად ჩამოყალიბდა ტკივილის მედიცინა ამერიკაში, მაგრამ 65 წელი როგორც ჩანს არ არის დიდი დრო მედიცინის ისტორიაში, ასე ვთქვათ, და ამიტომ ეს ძალიან ნელა იკვლევდა გზას. ნუ ამერიკა შეიძლება შედარებით უფრო სწრაფად, იმიტომ რომ სადღაც მაინც იქ ჩამოყალიბდა და დანარჩენ სამყაროში შედარებით ნელა მედიცინის სხვა დარგები ალბათ ნაკლებად იცნობდნენ ამ პრობლემას, როგორც დამოუკიდებელ პრობლემას. იმიტომ რომ მანამდე ტკივილი იყო ცნობილი როგორც სიმპტომი რაიმე სხვა დაავადებისა, ვთქვათ თირკმლის კენჭი, ვთქვათ ქოლეცისტიტის შემოტევა და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც დაავადება დამოუკიდებელი ქრონიკული ტკივილი, ეს არის შედარებით ახალი ფენომენი. ასე რომ მე მაინც გამოვყოფდი აი ამ განათლების ფაქტორს და რაც შეეხება მაღალი ტექნოლოგიების შედარებით ნაკლებ გავრცელებას ზოგიერთ ქვეყანაში შედარებით მაღალ განვითარებულ ქვეყნებთან მე ეს არ მიმაჩნია მთავარ პრობლემად, რადგან მაინც გონია რომ აი ამ ფენომენის უფრო კარგად შესწავლა და გაცნობიერება სხვადასხვა საზოგადოებებში, სხვადასხვა კულტურებში და სამედიცინო საზოგადოებების მიერ განსაკუთრებით პირველად რგოლის ექიმების მიერ ალბათ ეს იქნება მთავარი ფაქტორი, რომ ეს ბარიერები ნელ-ნელა გადავახულ იქნას. მადლობა. რას დაამატებდით თქვენ ბარიერებთან დაკავშირებით? მე დავამატებდი კი არა, ძალიან კმაყოფილი ვარ საკითხის ესე ფორმულირებით და გავაგრძელებდი უბრალოდ და არა დავამატებდი, ვინაიდან მან ირაკლი მომცა საშუალება რომ აზრი გავაგრძელო. ვინაიდან ზუსტად ის თქვა, რაც მე მინდოდა შესავალში, ანუ განათლება არის მთავარი, სუბსპეციალობა ტკივილის სპეციალისტი ეგეთი არ არსებობს. ბატონებიდან ალბათ გახსოვთ თქვენი დაუშვათ მოღვაწეობის დასაწყისში ნარკოლოგია დარგი არ იყო და მე შეიქმნა ჩვენ თვალწინ ოღონდ სპეციალობა და ტკივილის მართვის სუბსპეციალობაც კი არ არის და თუ 10 უნარობაში გატარებული წლების ყველაზე მეტი არის ტკივილზე და იქიდან 10-დან 7 ტკივილზე მოდის ტკივილის სპეციალისტი ხო უნდა გყავდეს და ტკივილის მან გვინდოდა ჩაკითხო სწორედ ორივესთან ამ სპეციალ ცალკე კითხვა გვინდოდა, მაგრამ მოიტანა ახლა იმან საუბარმა და როგორ მზადდებიან თქვათ დღეს ტკივილის სპეციალისტები, ვინც ბრძანდებით. ნუ ძირითადად როგორ არის ეს შტატებში ხო მე ხო ჩვენთან არავინ ეს არ მზადდება ტკივილს, არავინ არ გასწავლის და არც უნივერსიტეტში არ არის სასერტიფიკაციო გამოცდა ტკივილში არავითარი არ არის და არც სამი ტკივილი რო არსებობს ეს კურიკულუმში არ არის. ანუ ის რაც ბრძანა რენე დეკარტეს ღმერთმა აცხონოს მისი სული, დიდი აღმოჩენა გააკეთა, ოღონდ იმას არ მოყვა შემდეგ დროული გაგრძელება და შეიძლება ჩვენც ვწოდავდით, როდესაც ლექციებს ვიწყებდით ყოველთვის დეკარტესეული, მაგრამ მეორე დაუშვათ უკვე ნეიროპათიული ტკივილის ფენომენი შემოვიდა და
აგერ ნოციპლასტური ტკივილი 5 წელზე მეტია უკვე დამტკიცებულია როგორც ტკივილის მესამე სახეობა, რასაც ადრე ფსიქოგენურს ვეძახდით, რომელიც იყოს სტიგმა დამაკნინებელი პაციენტისთვის და ამიტომ IASP შეცვალა, ანუ და მე მიიღო მთელმა მსოფლიო ჰარმონიზაცია მოხდა ჯანმოსთანაც და ნოციპლასტური ტკივილის სახელით ისევე როგორც ახლა ანტიდეპრესანტი არ გვინდა უწოდოთ, იმიტომ რომ ნოციპლასტურ ტკივილს, ანუ ტკივილს, რომელიც არსაიდან და არსად არის და არსაიდან მოსულია. მაგრამ იგივე ნოციპლასტური ტკივილი, ანუ ფსიქოგენური ტკივილი, ანუ ტკივილი, რომელიც ნერვულ სისტემაში ავიდა, ისე ხატოვნად რო თქვა, ტვინში ავიდა უკვე ტკივილი, იმიტომ ტკივილის ცენტრი არის ტვინში და ყველა დაავადება საბოლოოდ თავს იყრის თავის ტვინში. ეს არ არის ეს ინფორმაცია, ეს ფაილია, ეს ნეიროინფორმაციაა. და შემდეგ უკვე ხდება მოდელირებული ტკივილი. და ადამიანი თუ შეიგრძნობს ტკივილს, ირაკლი სწორლი ბრძანა აუცილებელია რაც სესხზე დაგეწვას. შეიძლება ნეირონი ნახო, ნეიროპათია და არ გიჩვენოს ნეიროპათია, არ იყოს დამწვარი, მაგრამ თქვიოდეს რა არ ვიცით ფანტომური ტკივილი, მოჭრილი ფეხის ფესაცმელი რო უჭერს ადამიანს ეს შეგრძნება აქვს. ხო, მაგრამ მეორე კი ფაქტია და თუ პრობლემა არსებობს, ყოველთვის არსებობს სადღაც მისი დადასტურება. მაგრამ ყველაფერი არ შეგვიძლია, მაგრამ შეგვიძლია ის თქვათ, რომ ეს ცვლილება არ საჭიროებს კორექციას და საჭიროებს ტკივილის მოდულაციას, ანუ ჩახშობას. და რაც უფრო დიდხანს არ ჩაახშობ ნოციპლასტურ ტკივილს და ნეიროპათიულ ტკივილს, რომელიც მოვლადია შედარებით და გადავიდა ნოციპლასტურ ტკივილში, აი ნოციპლასტური ტკივილის მოძებნა ძნელია. მით უმეტეს თუ ადამიანი თავისი რენტგენით ან ტომოგრამით დადის ექიმიდან ექიმამდე. და აი ეს მარილების უმკურნალო. მე მასაჟისტები მარილებს ვიჩვენებია. საკუთარი გაიდლაინები ტკივილის მართვის საქართველოში გვაქვს? ცალკეულ ტკივილზე გვაქვს, წელის ტკივილი გვაქვს, თავის ტკივილი გვაქვს, მაგრამ როგორც ასეთი ტკივილი, როგორც ფენომენი, დაავადება ტკივილი, ამის მართვის არ არის. და აი რაც პარალელური კითხვა დავსვით ახლა, რადგან იმას შეეხება, იმის ბოლოში ქონდა ეს კითხვა, რომ დავასრულოთ ეს მზადება ტკივილის სპეციალისტებისა. ძალიან მოკლედ ირაკლი რო გითხრა, როგორ არის შტატებში? ვინ ხდებიან ტკივილის სპეციალისტები? Ну, ისტორიულად ეს დაიწყო ანესთეზიოლოგიის დარგიდან, იმიტომ რომ ამ ჯონ ბონიკას გავლენა ძალიან დიდი იყო, თვითონ ანესთეზიოლოგი იყო. ამიტომ ისტორიულად წამოვიდა ანესთეზიოლოგიის რეზიდენტურა დამთავრებულები, გადიოდნენ მერე ეგრეთ წოდებულ pain fellowships, ანუ დამატებით 1 წელს როგორც წესი და აი ასე ხდებოდნენ ტკივილის სპეციალისტები. ამას გარდა აი ამ მომზადების საკითხისა ის ფაქტი რომ ტკივილის ეს განხრა სპეციალისტი წამოვიდა ანესთეზიოლოგიის დარგიდან ამას დადებითიც ჰქონდა და უარყოფითიც, იმიტომ რომ ანესთეზიოლოგები განსაკუთრებით გაწაფულები იყვნენ ყოველთვის პროცედურებში და ამიტომ აი ეს რაც მათ ძალიან კარგი გამოცდილება ჰქონდათ წვავე ტკივილში, სადაც პროცედურები არის ეფექტური, მათ გადმოიტანეს ეს ექსტრაპოლაცია გაუკეთეს ქრონიკულ ტკივილს, სადაც სამწუხაროდ ეს პროცედურები ისეთი ეფექტური არ არის, მაგრამ მრავალი წლის განმავლობაში ეს ხდებოდა ასე. მაგრამ მულტიდისციპლინარული კლინიკა დაარსდა, როგორც თქვი 60-იან წლებში და ამიტომ ეს მულტიდისციპლინარული გულისხმობს, რომ სხვა სპეციალობის სპეციალისტები იყვნენ ჩართული. როდესაც გააზრებული იქნა, რომ ტკივილი. ანუ აი ჩვენთან მოსახლეობის დღეს, ერთსაც ვიტყვი ამირან, დღეს არა მხოლოდ ანესთეზიოლოგ დამთავრებული რეზიდენტები მიდიან fellowship-ში, არამედ ფიზიკური მედიცინის და რეაბილიტაციის ეს უკვე მრავალი წლის განმავლობაში და თანდათან ნევროლოგიის და ფსიქიატრიის რეზიდენტურა დამთავრებული სპეციალისტებიც შეუძლიათ და აკეთებენ ამ ტკივილის fellowships და ბოლო წლებში პირველად ანუ ოჯახური მედიცინის და შინაგანი მედიცინის რეზიდენტებიც კი საკმაოდ ინტერესი ჩენენ აი ამ ტკივილის ანუ ექიმის სპეციალისტი, ტკივილის სპეციალისტი, ისევე როგორც არის ანესთეზიოლოგი, ისევე როგორც არის თქვა კარდიოლოგი ან სხვა, ამერიკაში აღიარებულია სპეციალისტი.
ტკივილის კი, აღიარებულია, არა, სამწუხაროდ ტკივილი არ შედის ამერიკის სამედიცინო სპეციალობების ნუსხაში. როგორც ცალკე სპეციალობა სამწუხაროდ, ეგ არის სპეციალობა, გვერდითი სპეციალობა ანესთეზიოლოგიასთან და ნევროლოგია, ფსიქიატრიასთან და ფიზიკურ მედიცინა და რეაბილიტაციის ბორდების თქვა და სპეციალობების ნაწილია, მაგრამ დამოუკიდებელი სპეციალობა მას არ აქვს. თუმცა მრავალი წელი ამაზე არის უკვე საუბარი. აი, მადლობა. მადლობა. და ბოლოს სიახლეებზეც რომ ვისაუბროთ, ის ტექნოლოგიები, რასაც დღეს ვუყურებთ ხო განვითარებისა და რა სისწრაფითაც ვითარდება, რა გარღვევა შეიძლება მოახდინოს ტკივილის მართვაში ტექნოლოგიებმა, მათ შორის მედიკამენტების, ახალი მედიკამენტების გაჩენისა თუ ასე შემდეგ, ხელოვნური ინტელექტი იქნება თუ სხვა მიმართულებით. სხვა შორის ხელოვნური ინტელექტი ბევრ შემთხვევაში ძალიან კაი როლს თამაშობს, იმიტომ რომ პაციენტებს და მშობლიურ ენაზე უხსნის ხელოვნური ინტელექტი თიმ თანამედროვე ამონარიც დაუშვათ ლიტერატურიდან, რომელსაც დაინტერესებული ელექტრონული რესურსები ვერ აწოდიან მოსახლეობას. ეს არ არის დასამალი, ნებისმიერი კომერციული ორგანიზაცია აკეთებს თავის საიტს და პრობლემას ხსნის, მაგრამ საბოლოოდ ეს არის ისეთნაირად აწყობილი, რომ მიიყვანო იმ დაწესებულებებს და გაიკეთო ესა თუ ის ძვირი მომსახურეობა. ესეთი ხრიკი არსებობს და შესაბამისად, როდესაც ინტერესთა კონფლიქტი არსებობს, ყოველთვის არის შესაბამისად, აი ესეთი ინტერესთა კონფლიქტის არ მქონე რესურსები ჩვენებს იმდენად არ მიუწვდებათ ხელი. და ხელოვნური ინტელექტმა შეიძლება რა თქმა უნდა ეს გარღვევა. თავარი უნდა დაემხოს მითი, რომ არ დაგირეკონ და არ გითხრენ, მამაჩემს წელით კივა და კარგი ნემსი მასწავლე. რასაც ამერიკაში არავინ არ გააკეთებს. პირდაპირ კითხულობენ, ესეთი ტკივილი მაქვს და რამე კარგი ინექცია, კარგი ნემსი მასწავლე. შესაბამისად, იაფიანი წამლები მოხმარებას ურჩევნიათ ძალიან ძვირად ღირებული, ათეულარობით ღირებული მაგალითად ინექცია გაიკეთონ. ამ დროს პაციენტი ტყუდება, მომხმარებელს ვატყუებთ. ანუ უკეთებთ ინექციას, 2 საათით უყუჩებთ ტკივილს და შემდეგ უკვე ტკივილს ტოვებთ. ამავე დროს საქართველოს თავისებურება ინექციური სიყვარულის გარდა გამოკიდებით ტკივილის კურნალობა. ანუ რეაქტიული პოლიტიკა გვაქვს ტკივილის მიმართ და ტკივილის მიმართ უნდა იყოს პროაქტიული პოლიტიკა. ოპერაციის წინ უნდა დაიგეგმოს ოპერაციის მერე ამ ადამიანს როგორი ტკივილის დანიშნულება ექნება და დაიწყოს პრერიაბილიტაცია, ანუ რეჰაბი ცოტა მოვისუსტებდით ყოველთვის, მაგრამ პრერეჰაბშიც მოვისუსტებთ, რადგან პრერეჰაბის საერთოდ არ არსებობს. ანუ ოპერაციის წინა სამზადისი, რომელიც მეტნაკლებად რაღაცას მაინც შეადგენდა, რომ 1-2 დღით ვაწვევდით პაციენტს, ვიკულევდით და რაღაცა. ეს ძალიან ინტენსიფიცირებულია. შესაბამისად, ადამიანი, რომელიც მიდის ბარიატრიულ ოპერაციაზე, უკვე აქვს ვიტამინების დეფიციტი და რატომღაც ხალხს გონია, რომ თუმს ჭარბი წონა აქვს, ესე იგი კარგად იკვებება. და სინამდვილეში ის დისპროპორციაა ცხიმშეცნადი და წყალშეცნადი ვიტამინები სულ ელემენტარულად და ყოველ მესამე პაციენტს ბარიატრიულ ოპერაციამდე აქვს ავიტამინოზი რაღაცის, დის ვიტამინოზი, რაღაცა ვიტამინების დეფიციტი. ახლა როდესაც შემდეგ შეწოვის ფუნქცია ესეთნაირად დიდ იმას განიცდის სტრესს, იქ რა თქმა უნდა ეს ღრმავდება. გაღრმავებული უკვე ნეიროპათიას იწვევს კლინიკურად და ზოგს კლინიკური, ანუ ტკივილისთვის გამზადებული ნეირონები ქონდა, რომელიც ოპერაციის მერე ტკივილამდე მივიდა და ძალიან გახშირდა ბარიატრიული ოპერაციის შემდეგ, რომელიც შეიძლება თავიდან ავიცილოთ თუ კარგად გამოვიკლოთ რეაბილიტაცია. ესეც დაუშვათ რაც არის. ინექციების სიყვარული, მითიური მკურნალობა, მუდმივად ძიება სტრუქტურული დარღვევების, ფსიქოზე დაწყებული ყველაფერი გძულს. ფსიქოლოგი, ფსიქიატრი, ფსიქონევროლოგი, ფსიქოტროპული არ დამინიშნო. აბა ხველების წამალი როგორ დაგინიშნო თუ არა ხველებ, ხო? ფსიქოტროპულია და უნდა დაიჯეროს მოსახლეობა ვიდრე ფსიქოგენურამდე მივა, რომ მანამდე ანტიდეპრესანტი და ანტიკონვულსანტი ეს არის უბრალოდ იმაზე თავის ტვინზე მოქმედი, ნერვზე მოქმედი და ვიდრე ის ჩაჯდება ბოლომდე ორგანიზმში, მანამდე უნდა არ შემოუშვა ჩვენამდე. ყველაფერი სიახლე ხშირად მოდის დასავლეთიდან და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატებიდან და რას გვეტყვით ამ კითხვასთან დაკავშირებით ირაკლი? ანუ რა სიახლეებს ველით ჩვენ ტკივილის მართვაში? იგივე ფარმაკოლოგიურ თუ არაფარმაკოლოგიურ მეთოდებში ტკივილის მართვის?
ну გარღვევა საერთოდ ალბათ რაღაცა ჯადოსნური მეთოდის ან რაღაცა ჯადოსნური ხელსაწყოს გამოგონება ალბათ ძნელი წარმოსადგენია, რადგან როგორც აქამდე ყველა შევთანხმდით, ტკივილი არის ესეთი ფართო ფენომენი, არ არის მხოლოდ სენსორული ფენომენი და თავის ტვინი გოგიტამ ბრძანა რამოდენიმეჯერ რომ თავის ტვინი ძალიან მნიშვნელოვანია და ფაქტიურად ალბათ ეხლა არის კონსენსუსი იმაზე რომ ტკივილის შემეცნება, ანუ ტკივილის განცდა, ტკივილის გამოცდილება ყალიბდება თავის ტვინში. მაგრამ რა თქმა უნდა, ამაში პერიფერიაც მონაწილეობს, ამაში სენსორული მექანიზმებიც მონაწილეობს და ისევე როგორც ფსიქიატრიაში მრავალი წლის განმავლობაში არის ეს დავა გარკვეულად და დაძაბულობა ბიოლოგიურ ფსიქიატრიასა და გონების ფსიქიატრიას შორის, ასევე ტკივილშიც არის ეს დაძაბულობა პერიფერიასა და ცენტრალურ მექანიზმებს შორის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეჭვს არ იწვევს ეხლა რომ ტკივილის განცდა ყალიბდება თავის ტვინში. ასე რომ ეს გარღვევები ალბათ გარღვევებს უნდა მოველოდეთ როგორც ცენტრალური მექანიზმების თვალსაზრისით, ასევე პერიფერიული ზეგავლენის მეთოდების. მაგალითად, ერთ-ერთი ახლად დადასტურებული FDA-ის მიერ წამალი და ეს არის პირველი წამალი ბოლო თუ არ ვცდები 25 თუ 26 წლის განმავლობაში, აი სულ ეხლა ხან დამტკიცდა მისი სახელია სუზეტრიჯინი, რომელიც არის სოდიუმის არხების მაბლოკირებელი პრეპარატი, ანუ ნატრიუმის არხების მაბლოკირებელი პერიფერიულ ნერვებში, ისევე როგორც ეს ადგილობრივი ანესთეტიკები უხეში მაბლოკირებლები არიან, ასე ვთქვათ, ყველა ნატრიუმის არხებისა. ეს სუზეტრიჯინი არის ერთ-ერთი სპეციფიკური განსაკუთრებული ნატრიუმის არხის მაბლოკირებელი, რომელსაც აი ამ ნოციცეფციაში, ანუ დაზიანების აღქმაში აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. ეს ერთი აი უახლესი გარღვევა და ძალიან მოკლედ კიდევ ერთი, ну ჩვენ ზუსტად არ ვიცით თავის ტვინის რომელ უბანში ხდება აი ამ ტვინის ამ ტკივილის აღქმა. ფაქტიურად როგორც ჩანს, ერთი უბანი არ არის, ეს არის ქსელები და აი ერთ-ერთი ახალი მიმდინარეობა არის, ძალიან ექსპერიმენტული, რა თქმა უნდა, რომ მხოლოდ ტრაიალების, აი ამ კლინიკური გამოცდის დონეზეა ამჟამად, რომ ელექტროდები ჩაინერგება ავადმყოფის ტვინში ძალიან დიდი რაოდენობის, დაახლოებით 140 ელექტროდი, რომლებიც ფაქტიურად კითხულობენ ტვინს. და კითხულობენ თუ რა ცვლილებები ხდება და ეს ავადმყოფები არიან ტკივილით შეპყრობილი და ამიტომ რეალურ დროში ეს ამ ელექტროდების მეშვეობით ხდება წაკითხვა თუ რა ხდება ტვინში. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი ბოლო უახლოესი მიმართულება ფარმაკოლოგიური და არაფარმაკოლოგიური, მაგრამ რა თქმა უნდა, ექიმი და ავადმყოფის ურთიერთობა ალბათ მაინც რჩება ცენტრალურად და აი სწორედ აქ არის საჭირო, რომ ექიმი იყოს ამ სპეციალობაში განათლებული ამ დარგში, რომ ავადმყოფს რომელიც არის მის წინ რჩება ამ სიახლეებთან ერთად, რაც გითხარით, მთავარი მაინც ჩემზე უკეთესად თქვენ მოგეხსენებათ ეს ანუ ჯგუფური მიდგომა ტკივილის მართვის, არა მარტო ერთი ექიმის, როგორც ფარმაკოლოგიური, ისე არაფარმაკოლოგიური საშუალებებით და ერთ-ერთი მთავარი ასევე განათლება მოსახლეობის და შესაბამისად, რა თქმა უნდა, სპეციალისტების და საქართველოში ალბათ გოგიტად ამეთანხმება ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება სწორედ სპეციალისტების მზადებას. სპეციალისტების მზადებას და ბატონო, კარგი რამებიც უნდა ვთქვა ის, რომ უკვე ისე რეკლამაში არ გამომივიდეს, იმიტომ რომ ვის ტკივილს მკურნალობს, როგორც გალენმა თქვა, ნეტარანი არიან ტკივილის მკურნალნი, ყველა ძალიან მიყვარს და პატივს სცემ და
ისეთი სათგიძელო რო არ გამომივიდეს, გვარებს არ დავასახელებ, მაგრამ მიხარია რომ ახალგაზრდები უკვე ძალიან კარგად ფლობენ. ხო, ამერიკაში პირიქით მოხდა, ანესთეზიოლოგმა დაიწყეს ეს და შემდეგ შეუერთდნენ უკვე ნევროლოგები, ფსიქოფარმაკოლოგები და საქართველოში ნევროლოგებს დაგვაწვა ეს ზვარაკი და ანესთეზიოლოგი მწვავედ კივილით იყო მხოლოდ დაკავებული. და ეხლა ძალიან ბევრი ანესთეზიოლოგი ძალიან კარგი ხელით და ძალიან კარგი განსწავლით, ანუ მარჯვენაც რო უჭრის და twinიც ძალიან კარგად გვეხმარება აი შეუპოვარი და მძიმედ სამკურნალო ტკივილების დროს და ირაკლი აბსოლუტურად სწორს ბრძანებს, მე პერიფერიას არ ვაკნინებ, თავის twini რა თქმა უნდა თავის twinია, მაგრამ პერიფერიული ნერვული სისტემა აუცილებლად გასათვალისწინებელია, რამე თუ იგივე ენდოგენური ოპიოიდები დაუშვათ, რომელიც ორგანიზმში გამომუშავდება, ზუსტად ცენტრალური დაღმავალი მოდულაციის და პერიფერიული სპინალური დაღმავალი მოდულაციის მიხედვით აქტივირდებიან. ანუ ესეთნაირად ხდება ზიანდება ან ღიზიანდება პერიფერია ადის თავის twinში, აკეთებს თავის twinis შეფასებას, იქ არის წყალსადენ ახლო რუხი ნივთიერება, მწვანე ისა, თალამუსი ასე შემდეგ და შემდეგ პერცეფცია, ანუ აქმა ტკივილის ქერქი აკეთებს და თან აკეთებს მაგის ლოკალიზაციას. რომ აი შენი ეს გტკივა. შემდეგ უშვებს მოდულაციას, მოითმინე, განმუხტე, დაგიამებ და აგზავნის დაუშვათ ამ დამაამებელ ენდოგენურ ოპიოიდებს. მაგრამ ეს სინქრონი ირღვევა და სინქრონი სადაც არ უნდა დაირღვეს, ყველგან იქნება ცუდი შედეგი, ანუ ყველგან ტკივილი მოერევა ადამიანს და ტკივილს ვერ დაამარცხებს ადამიანი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მრავალფეროვანი გუნდი, ტკივილი არის მრავალფერიანი. შესაბამისად, მრავალფეროვანი გუნდი ჭირდება, მრავალი ადამიანის გუნდური ჭირდება და გუნდური მის გარეშე არ შეიძლება გუნდურობა ისიც არის. მე რო ტკივილის დასაკუთრებლად წამას დაუნიშნა, ამ თეატრში არ უნდა უთხრა, ვაიმე თქვენ ბავშვს ეპილეფსია აქვს. და ეპილეფსიის წამალი გამოიყენება ძალიან ბევრი იმაში, რა ქვია, ჩვენ ასპირინს გულსიზრდათა სისტემის და იმისთვის ხო ვხმარობთ, არ ახალია. მე თავის ტკივილის განსაკუთრებლად ხმარობ და ბებიაჩემი ნინუც ხმარობდა მისა პომიდრის წვენის დასაკონსერვებლად. ასე რომ მრავალი მიზნით გამოყენება არ ნახობენ რომ ბატონი ირაკლის უნდა დავემშვიდობოთ, რომ გაითიშებო ესა. და ასე რომ საზოგადოების აზრი არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა ირაკლი ჩართვისთვის სიეტლიდან და იმედია რომ ხშირად გიხილავთ მარტო ონლაინ არა. კარგად ირაკლი, სასიამოვნო იყო შენი ჩართვა. დასწრებულად თბილისში და აგრეთვე ძალიან მოგიტას ვთხოვ რომ მოგიტყვა ყველას. მადლობა. მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის, ბატონო გოგიტა. ვფიქრობ, ბევრი ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენს მაყურებლებს, რომლებიც დღეს ჯანდაცვის სტანდარტს უყურებენ. მადლობა. ირაკლი სულაქველიძეს ყავდა პირდაპირ ეთერში სიეტლიდან პროფესორი და ასევე ვაშინგტონის უნივერსიტეტის ტკივილის დეპარტამენტის წარმოადგენს და გიორგი გეგელაშვილს უმასპინძლეთ სტუდიაში ნევროლოგს ჯანმრთელობის ინსტიტუტის დირექტორს. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის. დღევანდელ სტუმრებს ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ და მოდი გადავხედოთ ახლა ჯანდაცვისთვის მნიშვნელოვან და მოსანიშ თარიღების შესახებ ინფორმაციას. 10 ოქტომბერს მსოფლიო ფსიქიკური ჯანმრთელობის დღეს აღნიშნავს. 1992 წლის 10 ოქტომბერს მსოფლიო ფსიქიკის ჯანმრთელობის ორგანიზაციის გადაწყვეტილებით პირველად აღინიშნა მსოფლიო ფსიქიკური ჯანმრთელობის დღე. თავდაპირველად ამ დღეს არ იყო კონკრეტული თემა. იდეა იყო საზოგადოებისთვის შეხსენება, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობა ისეთივე მნიშვნელოვანი სფეროა, როგორც ფიზიკური ჯანმრთელობა. შემდეგ წლებში ორგანიზაციებმა დაიწყეს ყოველწლიურად თემის არჩევა. 2025 წლის გზავნილია ფსიქიკური ჯანმრთელობა ჰუმანიტარულ კრიზისებში. მიზანი კი ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხებზე ცნობიერების ამაღლება მთელს მსოფლიოში და ფსიქიკური ჯანმრთელობის მხარდამჭერი ძალისხმევის მობილიზება. ეს დღე წარმოადგენს შესაძლებლობას ყველა დაინტერესებული მხარისთვის, ვინც ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში მუშაობს, გააცნოს საზოგადოებას თავისი საქმიანობა და ის, თუ რა ნაბიჯებია კიდევ გადასადგმელი იმისთვის, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისები რეალურად ხელმისაწვდომი გახდეს ადამიანებისთვის მთელს მსოფლიოში. ტკივილი სერიოზული გამოწვევაა, რომელიც გლობალურ ყურადღებასა და კოორდინირებულ ძალისხმევას მოითხოვს. მხოლოდ კომპლექსური და ინტეგრირებული მიდგომით არის შესაძლებელი მისი ტვირთის შემცირება და პაციენტების ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება. ტკივილის გლობალური გავრცელება
შემთხვევების ზრდა და ფართო სოციალური მნიშვნელობა მოითხოვს, რომ საზოგადოება ამ პრობლემას სათანადო ყურადღება მიაქციოს, რადგანაც ტკივილთან დაკავშირებული მრავალი საკითხი ჯერ კიდევ გადაუჭრელია. ტკივილის მართვაში არსებული გამოწვევებიდან შეიძლება აღინიშნოს არასაკმარისი დიაგნოსტიკა და მკურნალობა. ბევრ ქვეყანაში ტკივილი არასწორად ან დაგვიანებით დიაგნოსტირდება. მკურნალობის შესაძლებლობები ხშირად არასაკმარისია, განსაკუთრებით განვითარებად ქვეყნებში, სადაც წვდომა ტკივილ გამაყუჩებელ საშუალებებზე შეზღუდულია. სტიგმა, ქრონიკული ტკივილის მქონე პაციენტები ხშირად განიცდიან სტიგმას და მათ ტკივილს ნაკლებად სერიოზულად აღიქვავენ. ოპიოიდების კრიზისი ზოგიერთ ქვეყანაში ოპიოიდური ტკივილ გამაყუჩებლების ფართო და არაკონტროლირებულმა გამოყენებამ დამოკიდებულების კრიზისი გამოიწვია, რამაც ათასობით ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ამგვარად, აუცილებელია ბალანსის დაცვა ტკივილის ეფექტურ მართვასა და წამლების ბოროტად გამოყენების რისკს შორის. ჯანდაცვის სისტემების არა გამართული მუშაობა. ბევრ შემთხვევაში ჯანდაცვის სისტემა არ არის მზად გაუმკლავდეს ტკივილის კომპლექსურ ხასიათს, განსაკუთრებით ტკივილის მართვის კუთხით სპეციალიზირებული ცენტრებისა და ექიმ სპეციალისტების არასაკმარისი რაოდენობის გამო. თუმცა 21 საუკუნეში მედიცინისა და მეცნიერების სწრაფმა განვითარებამ გადაწყვეტის გზებიც წარმოაჩინა. ესენია მაგალითად ტკივილის მართვის ინტეგრირებული მულტიდისციპლინარული მიდგომა, რომელიც მოიცავს არა მხოლოდ მედიკამენტებს, არამედ ფიზიოთერაპიას, ფსიქოთერაპიას, ალტერნატიულ მკურნალობასა და ცხოვრების წესის ცვლილებებს. ცნობიერების ამაღლების აუცილებლობა, როგორც ზოგადად საზოგადოებაში, ისე სამედიცინო პერსონალში. კვლევებისა და განათლების გაუმჯობესება, რაც გულისხმობს, რომ მეტი ინვესტიცია უნდა განხორციელდეს ტკივილის გამოწვევი მიზეზების კვლევასა და ჯანდაცვის სფეროს მუშაკების განათლებაში. ტკივილის მართვის თანამედროვე მეთოდების შესახებ. მნიშვნელოვანია საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობა ტკივილის მართვის პრობლემების გადაწყვეტაში. ასე მაგალითად 2004 წლიდან ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის და ტკივილის შემსწავლელი საერთაშორისო ასოციაციის მიერ 17 ოქტომბერი ტკივილის მსოფლიო დღედ გამოცხადდა. ასევე ყოველწლიურად ტარდება ტკივილის შესახებ გლობალური ცნობიერების ამაღლების კვირეული. 2019 წლის ივნისში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ ტკივილის მართვის გაიდლაინების, მათ შორის ახალშობილობიდან 19 წლამდე ბავშვებშიც ქრონიკული ტკივილის გაიდლაინის გადახედვა დაიწყო. ტკივილის შემსწავლელი საერთაშორისო ასოციაცია ყოველწლიურად გარკვეულ თემებს უთმობს ყურადღებას. 2023 წელს ეს იყო ტკივილის მკურნალობის ინტეგრირებული მიდგომა, ბიოფსიქოსოციალური და არაფარმაკოლოგიური მეთოდების ერთობლიობის განხილვა. 2024 წელს ქვაკუთხედი იყო გენდერული უთანასწორობა ტკივილის მართვაში და ქრონიკული ტკივილი. 2025 წლის კამპანია ეძღვნება ტკივილის მართვას და განათლებას ღარიბ და განვითარებად რეგიონებში, უმცირესობებში, ტოლვილებსა და სხვა მოწყვლად ჯგუფებში. საქართველოშიც ისევე როგორც ქვეყნების უმეტესობაში ტკივილის მართვის მომავალ მიმართულებებს ცნობიერების გაზრდა, პროფესიული განათლების გაუმჯობესება, მონაცემებზე დაფუძნებული პოლიტიკის შემუშავება, შესაბამისი ფინანსებისა და ინფრასტრუქტურის უზრუნველყოფა, რეგულაციების მიზნობრიობა, პალიატიური და შინმოვლის მომსახურებების განვითარება წარმოადგენს და ყოველივე ამას ჯანდაცვის პოლიტიკის შემმუშავებლების და აღმასრულებლების სერიოზული ყურადღება სჭირდება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ თუ რატომ დავინტერესდით ამ თემით. BMG-ს გუნდი ბატონ ამირან გამყრელიძესთან ერთად. ტკივილი წარმოადგენს ყველაზე ხშირ სიმპტომს ქრონიკული და უკურნებელი დაავადებების მქონე პაციენტებში. გაუყუჩებელ ტკივილს კი შეუძლია სერიოზული ზიანი მიაყენოს ადამიანის ცხოვრების ყოველ ასპექტს. იგი ზღუდავს პაციენტის მობილობას, არღვევს ნორმალურ ძილს და კვების პროცესს, ცხოვრების ხარისხის მკვეთრი დაქვეითებით იწვევს ადამიანთა ტანჯვასა და სოციალურ იზოლაციას. შესაძლოა ადამიანი თვითმკვლელობამდეც კი მიიყვანოს თუ არ მოხდა ტკივილის დროული და ეფექტური მართვა. ამიტომაც დღევანდელი გადაცემით ვეცადეთ ტკივილზე გვესაუბრა არა როგორც პირად განცდაზე, არამედ როგორც სისტემურ გამოწვევაზე, რომელიც გავლენას ახდენს მილიონობით ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაზე, შრომის უნარიანობასა და ზოგად ჯანმრთელობაზე. მადლობა, რომ უყურებთ ჯანდაცვის სტანდარტს BMG TV-ზე. დღეს ჩვენ ამ თემით ვასრულებთ გადაცემას, თუმცა გახსოვდეთ, რომ თუ გაქვთ კითხვები, დამატებითი ინტერესის სფეროები ან გსურთ, რომელიმე კონკრეტული თემა უფრო დეტალურად გავშალოთ, მოგწერეთ ჩვენს ელფოსტაზე info.bmg-ზე. ჩვენ გელოდებით ნებისმიერ თემას გავშლით ჯანდაცვის სტანდარტში. გადაცემა ჯანდაცვის სტანდარტი ნინი ლონგურაშვილთან და ამირან გამყრელიძესთან ერთად დასრულებულია. გისურვებთ ჯანმრთელობას, შევხვდებით ერთ კვირაში BMG TV-ზე.
ჯანდაცვის სტანდარტის წარმომადგენია ავერსის კლინიკა. ჯანდაცვის სტანდარტის სპონსორია წყალი მთის 0%-იანი ბრომატით.